ეს რა დამემართა? ძველი ანალიზის პასუხები რატო არ ჩამოვიტანე? რატო არ ჩამოიტანე? რა ვიცი, ვიფიქრე არ დამჭირდება მეთქი მკურნალობას მაინც არ ვაპირებდი. დედა მაგას მახსენებ გეხვეწები რა. ხო გამოვსწორდი, რასაც მეუბნები იმას ვაკეთებ. დედი? ეს ანალიზის პასუხები ჩვენც რო ვნახოთ. და რას გავიგებთ? ამ ანალიზის პასუხი კი არა, ზოგის სახელი გავიგებ პირველად. ნორმები ხო წერია და შევადაროთ. კარგი დედა, მოვითმინოთ რა და ყველაფერს გავიგებთ მალე. ნახვამდის. შეიძლება? ჩამარჯობა. ყველა პასუხია, ხო? კი. არაფრით არ მაჩვენე, ექიმი გვეტყვის ყველაფერს. იცით რა, ძალიან ხშირად ისე ხდება ხოლმე, რომ ერთი ან ორი კომპონენტის აწევ-დაწევა ჩვენთვის ბევრს არაფერს ნიშნავს. უბრალოდ პაციენტები ვარდებიან ხოლმე პანიკაში. არა, მე არ ვარ ასეთი პაციენტი. უცნაურია. რა არის უცნაური? არა, უცნაურია კარგი გაგებით, რა თქმა უნდა. იცით, დაავადება არსად არ წასულა და სისხლში სერიოზული ცვლილებებია, მაგრამ ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე მე ველოდი. ანუ ეს კარგია, ხო? ძალიან კარგია. მე ხო თქვენ ადრეს გითხარით. სადაც თქვენ მიდიხართ, გამოჯანმრთელების შანსი არის ძალიან დიდი. მაგრამ ახლა ამ ანალიზებით ეს თქვენი შანსი არის გასამაგებული. დედა. და თან ამ პირობებში. აუ, კასპერ. რა ამბავი, ახალი წელია? შემოდი. დაჯექი. უგემრიელეს ჩაი და ჩემი გაკეთებული ნამცხვარი უნდა გაგასინჯო. ნამცხრებსაც ხო? მე ბევრ ამას ვაკეთებ და თან კარგად. დარწმუნებული ვარ. აი, 2 წუთი დამალო და არ მოიწყინა ხავე მოვალ. შამპანიორს გახსნი? თუ ჯერ რაღაც გაჩვენა. რა ვიცი, მასპინძელი შენ ხარ და როგორც გინდა. მაშინ მეც ჯერ რაღაცას გაჩვენა. კი ბატონო. წამო საძინებელში. აუ, კასპარ. შენი აზრით კარა და გამავა. რა? აი, მაინც ეს დგახარ. ნახევარზე მეტი ტანსაცმელი ჩემოდანში მაქვს. ხოდა გარდარობს გამიკეთებ? კი, რა ვიცი. შენ ხო ვიჯობის მეფე ხარ. გაზამალ? ახლა? ხა, რავი, რაღაც გადავდეთ.
აი, მერჩა, ეხა შამპანიური დავლიეთ. წყალი. რომელმოზე ოთახი გაქვს? ხო, მე და დიზაინერმა ერთად დავხატეთ, მაგრამ ეს ისეთი მაგარი არ არის, როგორც წავკიცის სახლში. იქ ორსართულიანი ოთახი მაქვს. რა მაგარია. ხო, და ოთახიდან პირდაპირ აუზზე გადიხარ. ერთხელ იქაც დაგპატიჟებ. უფრო სწორად, ბევრჯერ დაგპატიჟებ, თუ გამოგიშვებენ. აუ, გინდა ზაფხულში წამოდი დასასვენებლად. რა ვიცი, მე დედა და ბება ზაფხულში ერთად ვაპირებთ სხვაზე დასვლას. ნიცაში? ჩვენც? არა, ბათუმში და ნიცა სად არის? საფრანგეთში. დედას უყვარს იქ დასვენება. ამბობს, კარგი ამინდებიაო და ბათუმი სულ არ წვიმსო. ბებოს კიდე ძალიან ენატრება ბათუმი. ერთი სული აქვს როდის სწავლობ. შენი ბებო ნიუ-იორკში ცხოვრობდა, ხო? კი, თან ძალიან დიდი ხანი. შეცნაყოფი ხარ? არა, მაგრამ ბებო მითხრა, რომ ერთხელ აუცილებლად წაგიყვანო. წადი, ძალიან მაგარია. მე შარშან წამიყვანეს ამერიკაში. დაბადების დღეს საჩუქარი იყო. ძალიან ბევრ ქალაქში ვიყავით, კიდე დისნეილენდშიც. წელს არ ვიცი რას მეჩუქებენ. უფრო სწორად ვიცი, ჩუმად ყური მოკარი. რას? ბოს, პატარა ძაღლები რა, ხო იცი? აუ, რა მაგარია. მეც მინდოდა, მაგრამ დედას რო ვთხარი, ეს ძალიან ზურგის. ხო? არ ვიცი, არა უშავს. მე თუ მოყოლება, მოდი ხომე და ეთამაშე. მადლობა, ძალიან მიყვარს ძაღლები. ბავშვებო, გამოდით, ბავშვები გზადაა. მოდივართ. აუ, რა მაგარია, დღეს მარწყვის ფანქეიქების და ცხელი შოკოლადის დღეა, წამო. ხელები არ დავიბანოთ? კი, და თან ჩემ ვარდისფერ ჯაკუსაც გაჩვენებ. რა მაგარია. ციგან მყუდროდ გრძნობ თავს. მეც. არის. მამე დრაკონში გრძნობ ხუდრო თავს, ანუ მოსაწყენიდი ვიყო? რატო გონია რომ მყუდროება მაინდა-მაინც მოწყენილობას ნიშნავს? რა ვიცი, აბა რას ნიშნავს? მაგაზე სულის წარმომიდგენია. პლედ გადაფარებული მუხლებზე ბაბუ მოხუცი შვილიშვილებს რო უკითხავს ბუხართან ზღაპრებს თან მყუდროდ. ფერ მაგარია. შენც გახტები ბაბუ და შენც წაუკითხავ შენ შვილიშვილებს ზღაპრებს რა გონია? მეტი საქმე არა მაქვს რა. არ შვილებს? რა შვილებს? ანუ არ შვილებს არ წაუკითხავ ზღაპრებს. ხო, რაღაც სისულელეებს რომ ველაპარაკებია. რატო არის სისულელე? არ ზუსტად გიფიქრია შვილებზე? ან როგორი მამა იქნები, როგორ გაზრდი? აი, რა პინჩი უნდა მიფიქრე. არ მიფიქრია რა, თან რადო შვილებია, ანა გეხვეწები რა, ეხლა ვიწევ მე ცხოვრებას. შვილები კი არა, მეზობელმა ორი დღით კატა დამიტოვა და გინა გავიჟდის რა საჩალიჩო ყოფილა მოვა. შეგიძლია მეუბნები შვილები. შენ მეგობრებს არ ყავთ შვილები? კი. იმიტომ არიან მაგარ დღეში. ხან პამპერსზე დარბიან, რომ მობნელდება ეგრევე სახლში გარბიან და რა ვიცი, მე სექსის თავის აღარ აქვს, თუმცა დააძინე მეტი არაფერი არ უნდა. ყველა კი არ არის ეგრე. ჩემი მეგობრის ბავშვები საერთოდ არ არის ამტირალ ბავშვები. აუ, მოიცა რა. არა ბიჭო, იმას კი არ ვამბობ, რომ ცუდია რაღაც. ნუ კარგია, მაგრამ რა ვიცი, 5 წუთი მომიფერე გავუშვი რა. ანუ მაინც გიყვარს. ხო, ვინ 5 წუთი. მეტი არა. ხო ხდებია რა, არ მევასება ეს რაღაცა რომ გაქვს აკიდებული, არ მიყვარს რა. სამაგიერო. შენ მევასები ყველაზე მაგრად. აი ამ სისულელეებს დროს. რატო? კარგავ. გამარჯობა. გამარჯობა, ეს თქვენი შეკვეთა. დიდი მადლობა. გამო. მადლობა ღმერთს, ამნისტია თუ შემეხო. რა სილამაზეა. მოვედი
მოდი ოჯახო. მოდი. რასუნებია. აი რატომ იხარო და რო ჩამოხვედით? სულ ვამბობდი რომ ერთი კაისიდედრი ყველა ოჯახში უნდა იყოს რა. მე არაფერ შუაში ვარ, შენ მაცოლმა გააკეთე, ყველაფერი დატყვევებული ვიყავი. ნუ ვთარო იცოდეთ როგორ მშია. ჩემი პატრე გოგოსავდარი. არა. დამირეკა და მითხრა უდე გეხვეწები 1 საათით ვიქნებიო და უარი ვერ ვთხარი. თან კაი იყოს რა თუ ერთობა და მივაკითხავ მე რა. არა, მეც ვიფიქრე მივაკითხავ თქო, მაგრამ იმ გოგომ თავი გაიგიჟა, მძღოლი მოიყვანსო და თან სიმართლე გითხრა რაც ვიცი საცხოვრობენ. ენაცოლოს ბებო ეთყობა ერთობა კარგად. ხო. ვაიმე. რა მავიწყდებოდა? რამეს ავარჩნავთ? კი. ანალიზების პასუხი მოვიდა დღეს. და გადიჟდა ის გოგო. რას ვამბობდი მე? იქნება გაჩვენა რა შენ. კი. აი ხო ვამბობდი რომ ყველაფერი კარგად იქნება მეთქი რა. ხო, რაც შეიძლება ყოფილიყო და რასაც ველოდი, იმაზე ბევრად უკეთესი არისო. ჯერ სადახართ? აი ნელ-ნელა ნახეთ ყველაფერი როგორ კარგისკენ წავა რა. დამიჯერეთ რა. კი, უკვე მეც მაქვს იმედი. გეუბნები რა. აი ამ ამბავს გაუმარჯოს მაშინ ახლა. გაუმარჯოს. See the ghost up on the hill. აბა, მივთვით. არა, რატო გავუგივარ? მე ძალიან მეჩქარება და შეტო მორბი ხარ არ ვიცი. რა ვიდეოში გაცილებ რა. კაი, მე დაგელოდები. შეამოსვენა. რა საყვარელი. იმის ამიგუზები ეს გაცილება რაღაცები მაგარი. კაი, არა უშს გადაიღე. Goodbye love, goodbye sin. I don't need that voice within anymore. ავედი всё. დამირეკ ხო? Hear the birds out in the trees, singing today just for you and me. Hear the voices on the wire as the wind gets a little higher. Goodbye love, goodbye sin. I don't need that voice within. Goodbye shame, goodbye grief. Next to me. Goodbye hurt, goodbye pain. I don't need you in my veins. Goodbye love, goodbye sin. I don't need that voice within anymore. თქვენ ლალი არ ხართ? ლაშა კერესელიძის დედა. დიახ, მე ვარ. დღეს დავარეგისტრირეთ დედა გერმანიის კლინიკაში. ძალიან ბევრი ადამიანია ჩაწერილი. მოკლედ 8 თვეში დაგვიბარის რა. მე ანას დედა ვარ. ყველაფერი ვიცი თქვენი ურთიერთობის შესახებ. ხო და ან თავი დაანებენ, ან ცუდი რამე მოხდება. Oh my love, where have you gone? All I want is your easy love. Oh my love, where have you gone? How I mourn that day I lost your easy love, and I want your easy